Kamar jobat megobrebo, mogesalme bit chwens. Menhanchi, yes, tres aris pinali, vetamashevit nikas da chtisos, bevs agar mogatsten, da like et video, gamo itzere tarchi, chemi musike bis archis linkit zachtzera shia da. Aber ciao! I will make cool clickbait thumbnail for you. David. Tampalo! Coming! Coming! Boom! Oh, imas. Ageb boom! Shens hetzga, khop akhodu. Me? Kho. Ara brat. Au hetzak. Troze troze khtis varaperi aghebino. Unda ino magas vanaghebi. Meso peli boa. Chait metki da kompasi mak magari zmavar. Okay, okay, coming, coming. Tiso khom tiso. Ki ki meshen mok shen geude da gavekidat. Ра! Гахэви, бичо! Эй, ты мив. Ак, уисен... Сопели! Погини гуинда, логини, егени, айхе. Туэчи сопели гавадро, гадао, бичеган, мара эхо сопели гавадро. Эрти цхтисо. Агера. Дарова, цоплеле, борогора харт. Хо харт, джанзе, брат. Мале. Огора харт. А? Оп, акари. Миди. Эчхубе. Шиане, лесу, тахане. Мойца, мес хора. Это паникёроба არ შეიძლება. Ისა მოდი. მოდი ვარ. ეს მინდა. ისა დარი. ოპა. და რა მინდა კიდე? და ეს მინდა. აუ. აა ის მოკალი თო. სად? აუ დებილი ვყოფილვარ. უკემპერებდი ბიჭო. და რა მოკლა თუ გაგეპარა? გამეპარა. ხათაო. აუ, იმიტა რომ ეს მოვლოდინობის ეფექტი ხო ხდები. აა, გამიგე. ბიჭო, რა სვაკეთებ? აუ, ბიჭო, სუპერში შეიძლება. იმიტა ბრეულია. სუეჩი დაბნოლო, ესე დაბნოლი არ ყოფილა რამდენი ხანია, არაფერს. სათხარდ, ბრატ, რამდენი ხანია მოვიბივარ და ვერ მოვიბივარ. ბიჭო, მე მგონი ახლოს ვარ. კოორდინატები? აო, ხა ბიჭი მიხვდება ისიც. აი, არ თქვა. დიმარ. დიმალე მოდი შორს არ ვარ. ბიჭი შენ ვიდხარ. არ გეტყვი. ა მე რა მომთან არ ვსო. სო? ვაუ, რა არის? გული გამისხდა, ბრატ. თავზე დავაფრინდი ხთვისოს, ბრატ. ვენკავა, ბრატ. საიდან გაიჭიდებ ესე მარე? ზევიდან გადმოხტი და შეცავ. აუ, მე მეგონა კეიფში იყავი შიგნით, აუ რა დებილი ვარ. ნიკასაც ხედავ. აკაკი კაპიტანი დაიცი. ბარო ნიკო. ხო, იმენა? ხო. აუ, რამდენი რკინა მომეც, მადლობა. მე? ა. აუ, რა გაუკრიტა იცი, იმენა ერთი. რახმალი ქონა ქვის, ხო? არა. კინი, თუ რკინის შენ ქონდა? აუ, ფარი აქტივს და რკინის ხმალი. კარგად იყავი, მეგობარო, აბაე. მოდი, ა, კრიჭო. წარმატებებს გისურვებ. მოდი, ბუმ, არ მაგ ფარი, აი. არა. ნახე, ნახე, სათხარ. კარგად იყავი. აი, ტიკექსი მაგ, ბრატ, რატო გარბი ხარ, ნუგეშინია, ბუ, მოდი. კარგად. მოდი, ნიკაძია, მოსთან, მოდი, ბუმ. What are you doing? Усе ვითავდი. აუ მოასწრო, ჩემი კაი რა. მოკვდი. მოკვდი არ მაქვს. მიგინი გაკეთე. ბოკები არ მაქვს, ბიჭო, რა არ შევეშვა. ამო არ გინდა? მოდი ნიკო. დაგელოდები აქ. კაი, არ არის პრობლემა. მე გამოვწ საჭმელს შევწო მაქამდე. რამე რუმე. ანუ ჩადი და 5 წამი დავითვლი 5-მდე და მერე გამოგეკიდები. მგონი მოკვდა არა. 1 2 3 4
5 მოდიარ. მომდევს უკვე არა. ვინც არ არის დამალული, ჩემი ბრალი არ არის. აუ, დედას ფიცავ. ვინც არ მარცხნა მარჯვნივა, დასტუკებულია. ვეჭ ხვონი კაც, მაგრამ მოუკვდები რა. აი რა აზრი აქ ეხა. რკინი ხმა დაგირახუნებ 1-2 ჯერ და ეგ არის. ნახვამდი. როგორ მეწევი, ბიჭო? ბიჭო, მე დადიოდი. ცოლაზე. გამიგე. ვახ, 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 რა ფხ. აუ, რა ცუდა დამოვედი. Upusmis Bizashvili's da. Opa. Marjni shekhede. Distracted. Yes. Tsavedi me. Dakarguli ro iqo eg ari? Ara eg muma gaumshva. Ya da momikla. An armurio an Pupusmis Bizashvili's da tu vigat. Da erti imisits kho. Kho da metki Pupuse garevaseboda tkho da erti magisits tkho da. Ai. Gadi a. A. Mobebo midit help. მობებო ხელთ. თავარ ზომ მასახე გამაძროინა ბრატ. ო მოუდივარ ჩემი კაი გიჟივით ბრატ. ბუმ. Yes. ოპა სკელეტონი აგდებს. Yes. აა შემეშვით. ნიკო, მაგხელს დადექი აბა. არა, ვერ მომწდება ნელა ბრატ, არ გაგეღვიძოს. აი, აი, ცად ოცნებებში ხარ ბუმ ეხ. ბიჭო. საჭმელს ველოდები მაინც და სხვა საქმე არა. ჩემი ამ ხელზე არ მეტონა. მერწვიცავარ. ფიფათან გამარტყმევინა და წვიცავარ. მე კი პატარაზე ამაგდებს. დაგვერხანიკა. მერც კიდევ კაი ლოგინი მეტო აქ. კიდე ლოგინი? ინაცა ჩეგი მაგქონდა და ჩაგი ფლაუდათ ხო? იმიტომ რომ გადირა. ისო ჩავარდა და მაინც და მაინც ბლეიზროდი დაეწვა ბრატ. აი მაინ და მაინც ვეჩი ხო. მე ნიკანახე რა მაქვს? დაგაკ. What do you have? Diamond David. სასტრაფო. და ეს ბაკეტი გავაკეთე. ისო აქ რა ვქნათ? უნდა გავეკიდოთ შო უკვე. ბიჭო, მე ვაფშე არაფერი მაქვს დაიც. მიჩალი, ჩი, ჩალი, ჩი. ო, კინოს დავებდი ბრატ აქ. არა, იქ ჩავდე. დაი. Yes. ქუთისოსთან ახლოს ხარ? აა, yes. ქუთისოსად ხარ? შეთან ახლოს. ტარკინა ვიჩალი შედა. ოკეი. ოკეი. I'm getting some advancements. ფიშა. ხო, დაგინახე შტამპალო. ნიკასად ხარ? ჰავდი ვარ. ხედავნი ბუმს. პონტი არ არის. იქა ქვე. ფოტოცა ეგარი დავიკრაფტავ. მომე. ასი კრაფტავ ნიკო. არა, ფერს ბრატ. ატომე. დაახლოებით ვიცადარიე. ხო. აუ. აუ. ავედით. ეს თვითონ მეჭვარა. აი, აქიდან არის ობობების იმიდან, სპავნერიდან. აი, აქ არის აქ. Cover me with diamonds, ოჩა. გადაო, ბუმ. ეი, ვინ იწובה? მე. გადარჩები? კიდე გადარჩი. მელი ბიჭო, 2 ხორცი მაქვს მე შესაწვავი. ვაიმე, ტრეპში ვარ. ანუ რაუნდა ვქნათ ახლა. ბლოკები. არი დება. აუ, ეს რა არის? უკანაც ვერ გავალთ ხო? ვიწვევი, ვიწვევი. მოუკვდი. მოუკვდი. აუ, აკვე. არ მაქვს. აა რა ისინი?
აა ის ხორცი ჩავდო აუ ის ოკეი აა გოლდი გოლდი მოტეხე მეც ზმანი მაქვს გასაკეთე აა ზმანი რა ერთი რამე მინდა მაია ო აუ რა ცუდი მიმართულები წავიდა ნახე რა ძიგარია Okay, thank you. I need to fight, thank you. Oh, I'm going to fight. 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 Ara. Gata kwemu chashineba roba. Yes, Ender Pearl. Rome daginakhet, ashkara tskhovtsadze takhvel. Chata winakheb rat. Ashkara tskhomkhares takhvel. Darova Niko, gamoqavi fari, mid gamoqavi. Gamo midi Magdirkidan. Ai, modi gvechube, ha. Gamo Magdirkidan, brat. რა დირკიდან? აი რა დირკაშიც ზიხარ შესულ. გამომაკე. ა, დუბრად. აი ნახე ის არს ვესვრი ახლა ნახე. აი მან, გამომ. რომელი დირკა? მოავს. რომელი დირკა? რომელი დირკა? ნიკა გამოდი და ამიჯერე გამოდი. ნიკა და შეუტი. ნიკა გამოდი და შეუტიე გეუბნები და დაარი. გორიუს. არა, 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 ფისო ანტესი აქვს. აიბე ანკესია ანკესია შენ თავზია აგე მოდი ბუმ მოდი დაგიჭერს მოდი ბრა ჩაგა ოკლავს ჩემი კაი ვერ გავარტყი შემოდი შემოდი აა კინახამ გაგარტყა ორი გავარტყი ბრა და როგორ მარტყას რა ნა აი მინდი გამარტყმევინე და გამარტყმევინე და გაჩვენე რაჩი პაჭტი რამ სიმაღლე ვახ კინაღამ ამას დავარტყი პაჭტი რამ სიმაღლეზეცა მაქსიმაღლეზეა გაგდებს რა აპდეიტია რა არ ვიცი ბრატ მეც ეგ ე რა დავარტყე ჩამოვაგდე გლოვინგი გამარტყა აჰ კიდე გამარტყა ვაი მე მეტკინა კაია კია კაია ღვთისო მოდი ისრები მოგცე იზი და Final round. Yes, abara, bicho abara. Easy. Ой, что ты амас ротагев да, бра. Кайна хе просто როგორ მივადი და ეგ ეს ლიპინგ ბეგი ბა. აუ, ღმერთს ფიქრობ. კამიკაძე ვარ. დამიძახეთ კამიკაძე, всё. Easy. Easy. Бум. Думили бум. Чеми, ау, არა кай იყო. Гарис მეგობრებო დღევანდელი ეპიზოდისთვის წავაგე 2-1-ა, ბიჭებმა მომიგეს. გაუმჯობესდნენ წინა ეპიზოდთან შედარებით, ალბათ მეთანხმები. არ ველოდებოდი ესეც და შესაბამისად წავაგე. რა თქმა უნდა, 5000 ლაიქზე რომ ავა ეს ვიდეო, გადავიღებთ ფინალი რიმატჩს, ასე რომ თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქეთ გამოიწერეთ არხი და კომენტარებში დამიწერეთ თქვენი ფავორიტი მომენტი რა იყო ამ ვიდეოდან. აბა დროებით.